Turkish სამხედრო გადატრიალების მცდელობის შემდეგ დააკავეს ან სამსახურიდან გაათავისუფლეს 50,000-მდე ადამიანი, მათ შორის არიან სამხედროების სამართალდამცველები, მასწავლებლები, უნივერსიტეტის დეკანები და ჟურნალისტები. Ამასთან თურქეთის უმაღლესი განათლების საბჭომ ყველა მასწავლებელსა და მეცნიერს ქვეყნის დატოვება აუკრძალა. Საბჭოს მოთხოვნით საზღვარგარეთ მყოფი ყველა თურქი პედაგოგი და მეცნიერი უმოკლეს ვადაში თურქეთში უნდა დაბრუნდეს. Დაკავებების პარალელურად ვებგვერდმა ვიკილიქსი თურქეთის მართველი სამართლიანობისა და განვითარების პარტიის 290,000 წერილი გამოაქვეყნა. ვიკილიქსის განცხადებაში ნათქვამია, რომ მასალა ვებგვერდმა თურქეთში სამხედრო გადატრიალების მცდელობამდე ერთი კვირით ადრე მიიღო. Დოკუმენტები 2010-2016 წლებით არის დათარიღებული და ძირითადად საგარეო პოლიტიკას ეხება. წერილების გამოქვეყნების შემდეგ თურქეთის ხელისუფლებამ ქვეყანაში ვიკილიქსი დაბლოკა. Ძალიან ბევრი საჯარო მოხელე სამსახურიდან გაათავისუფლეს. Განათლების სამინისტროდან დაითხოვეს 15,200 თანამშრომელი. Კერძო სკოლებში ლიცენზია შეუჩერეს დაახლოებით 21,000 მასწავლებელს, ასევე 1,577 აკადემიკოსს. Ყველა უნივერსიტეტის დეკანს კი გადადგომა მოსთხოვეს. დაუდასტურებელი ცნობით დაკავებულთა და გათავისუფლებულთა რაოდენობა 60,000 აღწევს, აქედან 20,000 მასწავლებელია. Საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ამ ადამიანების დევნა დაიწყეს. 2,745 მოსამართლესა და პროკურორს ჯერ უფლება მოსილება შეუჩერეს, შემდეგ კი დააკავეს. Ფიქრობ, დაკავებულთა რიცხვი 1,500 აღწევს. Ჩვენ ჯერ დაზუსტებული მონაცემები არ გვაქვს. Მათ უმეტესობას წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს.